თუ გწამ საიქიოსი, გწამ თადესი. რას გადამეკიდე? ბიოლოგ ხალს ეკითხებიან. ბიოლოგ არის. გამშვიდებთ, ნუ ასეთ გათ. გამშვიდებთ, იმის წარმოდგენა ყველანი ისევ და სამარადისოდ შევხვდებით. ერთმანეთ თუ სწორედ ამიტომ გეშინიათ სიკვდილის. ნუ ეს ქეთისთვის, ნუ ვიცით რა პასუხს. აღარ მინდა მის პასუხის მოგა. არა, ქეთი მაგშფრი პასუხს. სიკვდილის მერე არაფრის აღარ მეშინია, მანამდე მეშინია ყველაფრის. მეტაფიზიკის არ გწამს ესე იგი თქვენ შენ. არავითარი მეტაფიზიკის არ მწამს, წამს ჩიპების, რომელიც ჩვენი სიკვდილის დამზადდება. მე ვერ დაგეთახმები შემდეგი გადაცემისთვის მოვიტოვოთ ეს კამათი კრეაციონისტსა და ბიოფიზიკოს შორის. მაგრამ ერთ წუთი ერთს მაინც გავცემ პასუხს, რომ თუ საიქიო არსებობს, ჩემი აზრით, იქ კიდე რო ვიღაც ისეთები შემხვდნენ, ვინც ნერვებს მიშლის, ესე იგი ამით მივხვდები, რომ ჯოჯოხეთში ვარ.